დარწმუნებული ხართ რომ არ გისმენე? დარწმუნებული ხართ რომ არ გისმენე? Მმართველი პარტიის ლიდერების ნაწილმა ეს კითხვა დღეს უპასუხოდ დატოვა. მეორე ნაწილმა კანონის მოშველიებით და თეორიული განმარტებებით ცალსახა პასუხს თავი აარიდა. მას შემდეგ, რაც სუსის ახალი სკანდალური მასალებით სავარაუდო გახდა, რომ უკანონოდ მმართველი გუნდის წევრებსაც უსმენენ, დღეს ერთადერთი იყო პარტიის თავმჯდომარე, რომელმაც დარწმუნებით და გადაჭრით თქვა, რომ მას არავინ უთვალთვალებს. Უკანონოდ თქვენს პირად ცხოვრებას რომ არ უსმენთ? დეპუტატის მოსმენა არ შეიძლება საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით. აი, რამენერად უნდა რომ გაათანაბროს ნათმოძრაობა და ქართული უცნობი არ გამოვა ეგ. ქართული უცნობის წევრების საზოგადოებას არწმუნებენ, რომ უკანონო ფარული ჩანაწერების შინაარსი პარტიულმა ტელევიზიამ გამოიგონა. დღეს მათი განცხადებები თითქმის იდენტური იყო და მთავარ არგუმენტად კვლავ ყოფილი ხელისუფლების ცოდვებს იშველიებდნენ. სიმართლის გასარკვევად გამოძიების საჭიროებას ვერ ხედავენ. Ну ეს რაღაცა ნგს ხაბრებსა და ფანტაზიებსა ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ვერავთარ კომენტარს, ხო, არის რაღაცა ტექსტები, რომელიც მოვისმინეთ ყოველგვარი საფუძვლის გარეშე, არის რაღაცა ფანტაზიის ნაყოფი, როგორც ჩანს გაახსენათ საკუთარი წარსული, ვერ გამოვიდნენ იმ წარსული და როცა ისინი უსმენენ ტოტალურად. კანონი იცავს ვიღაცებს იმისგან, რომ ფარული მიყურადება არ იყოს. თუ ვინმეს რაიმე ამის დამადასტურებელი დოკუმენტი აქვს, რომ ეს ხდება, შეუძლია მიმართოს შესაბამის ორგანოებს. თუმცა მე მგონია, რომ ეს არის გამოგონილი საქმე. იჯდა გვარამია და დემაგოგიას რაღაცებს. დაადასტურეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, დაადასტურეს, რომ ასეთი შინაარსის დიალოგები გაიხსენეს მათ, რომ ნამდვილად არსებობს. ისინი ეგ ყველა არიან აპელირებულები. ან პირდაპირ წევრები ფინალი მოძრაობის ყოველთვის საუბრობ ისე რომ ვიღაც მესამე მისმენს ამ ვარაუდით. სხვა შორის მე ვარ ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი ალბათ ქართულ პოლიტიკაში ვისაც უსმენენ. ის რომ მე უკანონო მიყურადების ასე ვთქვათ ობიექტი ვარ, მე მგონი საზოგადოებისთვის დიდი ხანია არის ცნობილი და ამის. მმართველი პარტიის დეპუტატებისგან განსხვავებით ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ამ კითხვაზე პასუხისგაცემა არ გასჭირდებიათ. დარწმუნებულები არიან, რომ ძალოვანი უცხოები მათ უკანონო მოსმენასა და თვალთვალში უამრავ ფულს და დროს ხარჯავენ. ამიტომ ტელეკომპანიამ თავის მიერ გასაჯაროებულ სკანდალურ მასალებში ახალი მათთვის არაფერია. თუმცა დამატებითი მტკიცებულებაა იმის, რომ უკანონო მოსმენებისთვის წერტილის დასმის იდეით მოსულ მა ხელისუფლებამ პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთ მთავარი არაღაც სწორედ ეს მეთოდი აქცია. ნაციონალური მოძრაობის დროს თქვენ იცით, რომ იყო გამოვლენილი მსგავსი ფაქტები, მაგრამ როგორ ჩანს დღევანდელმა ხელისუფლებამ იმის ნაცვლად, რომ დემონტაჟი გაეკეთებინა ამ სისტემისთვის, ეს სისტემა დახვეწა, კიდევ უფრო ასე ვთქვათ, გააფართოვა და შეიძლება ითქვას, რომ ესეთი მასშტაბით მოსმენები და მიყურადებები და ჩაწერები, როგორც დღეს მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, ფაქტიურად არასდროს არ ყოფილა. ყველა საკითხზე, რაზეც საუბრობს ქართული უცნობა, წინა ხელისუფლების მიერ ჩადენილ უკანონობაზე იყო ფარისეული, რადგან ის იმაზე კი არ წუხდა, რომ ირღვევოდა ადამიანის უფლებები, ანუ ვიღაცას უსმენდნენ. გამოჩნდა, რომ ისინი წუხდნენ იმაზე, რომ მათ არ ჰქონდათ ამ მოსმენის უფლება და შესაძლებლობა. 2014, 2015, 2016, 2018, 2020. ეს ის საარჩევნო წლებია, რომლებსაც უკანონო ფარული მასალების გავრცელების გარეშე არ ჩაუვლია. ასეთი ჩანაწერები კი, რომლის მთავარი ფიგურანტები, პოლიტიკოსები, ჟურნალისტები, მედია მენეჯერები იყვნენ, როგორც წესი, არჩევნების პირველი ან მეორე ტურის წინ ინტერნეტ სივრცეში ვრცელდებოდა. საგამოძიებო უწყებების თაროებზე არაერთი ასეთი გამოუძიებელი საქმედებს. დღემდე არავინ იცის, ვინ გადაიღო და გაასაჯაროვა ქალი პოლიტიკოსები ეს პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო კადრებიც. სწორედ ამიტომ ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ შოთაძის უწყების მიერ გამოძიების დაწყებას აზრი არც ამჯერად აქვს. ჩემი დამოკიდებულება ამ ხელისუფლების პირობებში გამოძიებაზე იცით. რა აზრი აქვს საერთოდ? არანაირი პერსპექტივა გამოძიებას არ აქვს. ეს გამოძიება არ იქნება ობიექტური და საერთოდ არც დაიწყებენ გულწრფელად გეტყვით, იმიტომ რომ არ აინტერესებთ მათ სიმართლის დადგენა. როცა არ გაქვს ამ მრჩევლის მხარდაჭერის იმედი, როცა დაკარგული გაქვს ნდობა საერთაშორისო სარბიელზე, ერთადერთი რაც რჩება, ის არის რომ შანტაჟის, სიბინძურის, გაყალბების, ცილისწამების გზით მოახერხო დაშინების მეშვეობით რაღაც მხარდაჭერის მოპოვება. ხელისუფლების ოპონენტები არ გამორიცხავენ, რომ ტრადიცია არც ამჯერად დაირღვეს და ურთულესი და უმნიშვნელოვანესი არჩევნების წინ ხელისუფლება მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაზე მეტად რესურს ამ საქმიანობისთვის დახარჯავს და პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთ მთავარ იარაღად უკანონო ფარულ თვალთვალს გამოიყენებს.